მოგესალმებით. ახალი სეზონი და რადიოდა საინფორმაციო სააგენტო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში ახალგაზრდული გადაცემა ბრუნდება. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ისევე როგორც ყოველ სამშაბათს, ჩვენ ყოველ სამშაბათს 4 საათზე 97-ზე და 5-ზე მოგიყვებით წარმატებული ახალგაზრდების მათი იდეებისა და მიზნების შესახებ. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგეძლება ჩვენს ვებგვერდზე, სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე sknews.gr. ჩვენი ახალი სეზონის პირველ გადაცემაში კი ვისაუბრებთ ადიგენის სოფელ ლელონის საჯარო სკოლასთან დაკავშირებით, რომელმაც ქართველი ბოტანიკოსის, მწერლის და საზოგადო მოღვაწის ნიკო კეცხოველის სახელობის სასკოლო პრემიის კონკურსის პირველ ტურში პირველი ადგილი დაიკავა და ამავე დროს მიიღო მწვანე სკოლის წოდებაც. წოდებაზე, ლიდერობაზე და ზოგადად კონკურსის დეტალებზე თავად ჩვენი სკოლის დირექტორი, ლელონის სკოლის დირექტორი ქალბატონი ეთერმეტრეველი და მოსწავლე დარიკო შაინძე გვესაუბრებიან. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ქალბატონო ეთერ, მოდი თქვენგან დავიწყოთ. პირველი კითხვა თქვენთან გვექნება ზოგადად კონკურსის შესახებ, რომ მოგვიყვეთ, ვისი ორგანიზებით ტარდება ეს კონკურსი, რა მიზანს ემსახურება და რამდენი სკოლა იღებს, არის თუ არა მთელი საქართველოს ჩართული და რამდენი სკოლა იღებს მასში მონაწილეობას. მოგესალმებით. როგორც აღნიშნეთ, ნიკო კეცხოველის სახელობის სასკოლო კონკურსი ტარდება მთელი საქართველოს მასშტაბით. მისი ორგანიზატორები არიან არასამთავრობო ორგანიზაცია ცენი, გარემოს დაცვითი ორგანიზაცია. მას ხელმძღვანელობენ თითოეული წევრები. დიახ, ჩართულია, როგორც ჩვენ ვიცით, საქართველოდან ჩართულია ამ პროექტში 153 სკოლა, მათ შორის რეგიონიდან ჩართული იყო 14 სკოლა. ადიგენის, კერძოდ ადიგენის რაიონიდან კი ორი სკოლა ვიყავით ჩართული და ნახევარფინალურ ტურში რეგიონის მასშტაბით გადასულია 6 სკოლა. როგორც აღნიშნეთ, ლელონის სკოლა მოიპოვა ქულათა რაოდენობით პირველი ადგილი დავიკავეთ, რადგანაც კონკურსი ითვალისწინებდა სხვადასხვა აქტივობებს ის განხორციელებას, რომელ ამ აქტივებს თითოეულ აქტივობას ჰქონდა განსაზღვრული ქულა, მინიჭებული ქულა და ვაგროვებდით შესაბამის ქულებს. ძალიან კარგი. თქვენ საიდან შეიტყვეთ უშუალოდ ამ კონკურსის შესახებ და როგორ ჩაერთეთ, ანუ რაიმე ეტაპები თუ გაიარეთ, ანუ რა სახით? ამ კონკურსის შესახებ შევიტყვეთ. ინფორმაცია მოვიდა რესურს ცენტრების გავლით, დახმარებით მოვიდა სკოლებამდე. გვაქვს საინფორმაციო ბუკლეტებიც მოვიდა ამის შესახებ და ეს იყო დაახლოებით ივნისის თვეში მივიღეთ პირველად ინფორმაცია და ჩვენ ჩავერთეთ საკმაოდ გვიან ნოემბრის თვეში. ძალიან კარგი. დარიკო შაინძეს ვკითხავ, უკვე თქვი აღნიშნა ქაბატონ მაეთერმა, რომ არაერთი ღონისძიება განახორციელეთ ამ კონკურსის ფარგლებში, რომ გვესაუბროთ, აი რა ღონისძიებები იყო, რას მოიცავდა, რა სახის ღონისძიებები განახორციელეთ, ამაზე რომ გვესაუბროთ. ჩვენი სკოლა აქტიურად იყო ჩართული ამ კონკურსში, ცდილობდა ყველანაირი ღონისძიებისთვის ყურადღება მიექცია. განსაკუთრებით ძირითადად გამწვანებას ვაქცევდით ყურადღებას. ჩვენ სკოლის სეზონში დავრგეთ ნერგები, ნაძვის და საჭის ნერგები, ასევე ფიჭვიც. გარდა ამისა, დასუფთავების აქცია ჩავატარეთ რამდენიმე, ჰქონდა სამარშრუტო გასვლები ჩვენი რაიონის, არამარტო რაიონის, ახალციხის, ასევე თბილისშიც ვიყავით, მცხეთაშიც ვიყავით. ვცდილობდით, რომ გავსულიყავით ხშირად, გვენახა ნიკო კეცხოველის მიერ აღწერილი ყველა ადგილი და ამას გარდა ლაშქრობებიც ჰქონდა. ძირითადად გამწვანებას ვაქცევდით ყურადღებას და დასუფთავებას ჩავატარეთ ხშირად. ქალბატონო ეთერ, აღნიშნა დარიკომ, რომ იყო გასვლები, ნერგები. ეს ნერგების მოძიება, გასვლების დაფინანსება, ტრანსპორტირება, ყველაფერი თქვენი ხარჯებით ხდებოდა თუ ეს კონკურსის ორგანიზატორები უზრუნველყოფდნენ? კონკურსის ორგანიზატორები არ უზრუნველყოფდნენ ამას. ნერგები გამწვანების აქციაში აქტიურად ჩაერთო მუნიციპალიტეტი და გამგებლეს დახმარებით მივიღეთ ნერგები. და რაც შეეხება გასვლით მარშრუტებს, ამ შემთხვევაში უკვე ოჯახები და მშობლები უზრუნველყოფდნენ ბავშვების ტრანსპორტირებას.
გასაგებია. ეს მოსწავლეები მთელის ლელონის ყველა მოსწავლე იყო ჩართული თუ რომელიმე კლასებზე მაღალ კლასებზე იყო? ძირითადად აქცენტი არის უფრო ძირითადად ჩართული იყვნენ მე-9, მე-10, მე-11 და მე-12 კლასის მოსწავლეები. მხოლოდ ეს ღონისძიებები, აქციები, გამწონების აქციები იყო თუ კიდევ რა ეტაპები გაიარეთ პირველ ტურში? ქონდა კიდევ მოსწავლეებმა ჩაატარეს არაერთი პრეზენტაცია სკოლაში, ჩაატარეს ლექცია, სემინარები, გამოუშვეს კედლის გაზეთები, ანუ დაამზადეს საინფორმაციო ბუკლეტები გვქონდა, რომელიც მოსახლეობაში დაარიგეს. ამაშიც აქტიურად გვეხმარებოდნენ, რა თქმა უნდა, ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები, მოსწავლეთა ტრანსპორტირებას უზრუნველყოფდნენ და ეს ყველა თითოეული აქტივობა, თითოეული ჩართულობა სხვა ორგანიზაციებისა და დაწესებულებების იყო განპირობებული კიდევ ქულებით და სწორედ ამან განაპირობა ჩვენი წარმატება, რომ აქტიურობა იყო მაღალი. რაც შეეხება სხვა სკოლებს, თუნდაც ცხეჯავახეთის სხვა სკოლებს, ანუ თქვენ ალბათ გეცოდინებოდათ მათ ისინი რას აკეთებდნენ, რა ღონისძიებები ჰქონდათ, ანუ რამდენად კონკურენტუნარიანი იყო ეს კონკურსი ზოგადად, ამაზე რო ვისაუბროთ. კონკურენციაზე შეიძლება ითქვას, რომ მაღალი იყო. ზოგადად მე-6 სკოლა, ახალციხის მე-6 სკოლა იყო ყოველთვის ლიდერი, ლიდერი ამ პროექტში და ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ჩვენ გავუწიეთ კონკურენცია საკმაოდ ჯანსაღად. აქტივობები ქონდათ მათზე აქტიური, მაგრამ ყველაზე მეტი მასშტაბური ჩვენ ქონდა ნიკო კეცხოველის წიგნში აღწერილი მარშრუტების გავლა და ამ განაპირობა, რაც ყველაზე მაღალქულიანი 50 ქულით იყო შეფასებული პროექტში. მწვანე სკოლის წოდებაც აქედან მიიღეთ, ანუ ამ კონკურსის ფარგლებში, თუ ეს სხვა სახის ღონისძიებები ჰქონდათ? პროექტმა ორი შუალედური შეჯამება გააკეთა, ეს იყო 28-29 ნოემბერს თბილისში. მიიწვია სამი სკოლა და საქართველოს მასშტაბით პირველ სამ ადგილზე, ვისაც ჰქონდა ყველაზე მეტი ქულები, ადგილოსან სკოლას გადაცა მწვანე სკოლის სტატუსი და მათ შორის აღმოჩნდით ჩვენს. იმ ეტაპზე ჩვენ ვიყავით მესამე ადგილზე საქართველოს მასშტაბით. ძალიან კარგი. ხართ ნიკო კეცხოველის პრემიის და ნიკო კეცხოველის სახელობის კონკურსის, ასე ვთქვათ, პირველი ტურის ლიდერები და გაქვთ სტატუსიც მწვანე სკოლა, მაგრამ გარდა ამისა კიდევ რით არის ეს წარმატება თქვენი სკოლისთვის, თქვენ მოსწავლეებისთვის მნიშვნელოვანი? გამოვყოფდი, რომ მნიშვნელოვნად გაიზარდა მოსწავლეების ცნობიერება გარემოზე ზრუნვასთან დაკავშირებით, ასევე ნარჩენების მავნებლობასთან დაკავშირებით, მათი არსებობა, რამდენად ზიანის მომტანია, ნარჩენების დახარისხება რამდენად აუცილებელია. საკმაოდ ბევრი ინფორმაცია იყო ისეთი, რაც მანამდე მოსწავლეებისათვის არ იყო საინტერესო, არ ვიცი, ან არ იყო ხელმისაწვდომი. თუნდაც იგივე ფოთოლთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ლებოდა შეექმნათ მათ ფოთოლისაგან კომპოსტირება, გაეკეთებინათ, ბრიკეტი რა იყო ეს. ძალიან ბევრი ინფორმაცია იყო მოსწავლეებისათვის საინტერესო და მომავალში რაზეც შეიძლება იმუშაონ მოსწავლეებმა კიდევაც და განიხმაონ ცოდნა. ძალიან საინტერესოა. დარკო, თქვენ მკითხავთ, აღნიშნეთ, რომ გიწევდათ გასულა, გასულითი ღონისძიებები ბევრი ჰქონდათ, გამწონების აქცია, დასუფთავების აქცია. ზოგადად მოსახლეობა როგორ რეაგირებდა ამაზე, რამდენად იყო მათი მხრიდან დაინტერესება, იღებდნენ თუ არა თქვენგან მაგალითს და ერთვებოდნენ თუ არა თქვენთან ერთად ამ ღონისძიებებში, აი ამ პროცესებზე როგორ საუბრობთ უშუალოდ თქვენი მუშაობის? მოსახლეობა აქტიურად ერთვებოდა ჩვენს ღონისძიებებში, ყოველთვის ცდილობდა ამ უწურავე პასუხები გაეცა, ჩვენთვის დახმარებას ცდილობდნენ, ყოველთვის აქტიურობდნენ, უხაროდათ ჩვენი მისვლა, უხაროდათ ის, რომ ბავშვები სოფლის ესე ვაქტიურობდით, გვინდოდა კონკურსში გამარჯვება, მითუმეტეს გამწვანება, ჩვენ გვაქვს ძალიან ლამაზი ბუნება და შესაბამისად მათთვის მნიშვნელოვანია, რომ ბუნება იყოს დაცული. კი, სხვათაშორის სოფელში ჩვენგან იღებდნენ ინფორმაციას და ემხრობოდნენ ჩვენს მოსაზრებას, რა თქმა უნდა, გვეთანხმებოდნენ და ყველანაირად ხელს გვეწყობდნენ.
ძალიან კარგი. საინტერესოა მანამ ეს ამ კონკურსის შესახებ შეგეტყოთ, მიგეღოთ ამ ღონისძიებებში მონაწილეობა. ამ კუთხით რამდენად აქტიური იყო მანამდე სკოლა? რაიმე ღონისძიებები თუ ჰქონდათ ატარებდით? ამ კუთხით ზოგადად ამ პროექტთან წინა წელსაც ჰქონდა მონაწილეობა მიღებული. ფოტოსინთეზში 2016-ში მივიღეთ მონაწილეობა და პირველად საერთოდ ეს პროექტი მანდედან შევიცანით. აქტიურობა ვერ ვიტყვი რომ ნაკლები იყო, მაგრამ ასეთი მასშტაბური არ გქონია და ეს არის სკოლისათვის ბოლო 10 წლის მანძილზე ალბათ ყველაზე მასშტაბური პროექტი და ესეთი წარმატების მომტანი. ძალიან კარგი. ახლა უკვე ნიკო კეცხოველის სახელობის კონკურსი არის პირველი ტური დასრულებული. თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია, ის შემდეგ უკვე რა იქნება? როგორ გაგრძელდება ეს კონკურსი? კიდევ რა ეტაპების გავლა მოუწევს ლელონის სკოლას იმისათვის, რომ უკვე გაიმარჯოს და ამ კონკურსის გამარჯვებული გახდეს? აი, ამ დეტალებზე რო გვესაუბროთ, თუ რა თქმა უნდა ინფორმაცია გაქვთ ამ კონკურსის დეტალების შესახებ თქვენ მონაწილეები ბრძანდებით? რა თქმა უნდა, გვაქვს ინფორმაცია ამ ეტაპზე. როგორც აღნიშნე, რეგიონიდან 14 სკოლა მონაწილეობდით და 6 გადავედით ნახევარფინალურ ტურზე. ნახევარფინალურ ტურზე თითოეული სკოლის მიღებული აქტივობებით მიღებული ქულები გადაფასდა სხვა ფორმით და სხვა სახით და ჩვენ ჯამში მათი გადაფასებით გვაქვს უკვე 34 ქულა და გვაქვს დავალება ერთმანეთს უკვე უნდა შევეჯიბროთ ეკოსპიკერებში. ანუ თითოეულმა სკოლამ უნდა წარადგინოთ ეკოსპიკერი, რომელსაც ერთი წუთის განმავლობაში ექნება საშუალება, რომ წარადგინოს სიტყვა გარემოს დაცვით აქტივობებთან დაკავშირებით ან პრობლემებთან დაკავშირებით. ამ სკოლიდან იქნება ჟიური, რომელიც შეაფასებს სპეციალური კრიტერიუმებით, შედგენილი კრიტერიუმებით შეაფასებს თითოეულ სკოლის აქტივობას და ყველაზე მაღალი ქულების მქონე სკოლა გადავა ფინალურ ტურში. ფინალურ ტური გაიმართება, როგორც ვიცით, თბილისში 21 მარტს და 21 მარტს თითოეულ სკოლას გვექნება 5 წუთიანი პრეზენტაცია გასაკეთებელი ჩვენს მიერ განხორციელებული აქტივობების შესახებ. ძალიან კარგი. და ჯილდოებზეც თუ არის ცნობილი თქვენთვის? ამ ჯილდოებთან დაკავშირებით ვიცით, რომ იქნება 3 პრიზი, 2 ნიკო კეცხოველის პრიზის მქონე სკოლა და ასევე იქნება რჩეული სკოლების სხვადასხვა ნომინაციებით. იქნება გარემოს დაცვის სამინისტროს რჩეული სკოლა, განათლების სამინისტროს რჩეული და ასე შემდეგ. თითოეული სკოლა ფინალში, ნახევარფინალში მონაწილე სკოლა მიიღებს სერტიფიკატს წარმატებისათვის. ფინალში მონაწილე სკოლა მიიღებს მწვანე დროშას სერტიფიკატთან ერთად, ასევე იქნება მასწავლებლებისა და მოსწავლეების წარმატებული მასწავლის და მოსწავლის დაჯილდოება. ძალიან კარგი. მე წარმატებებს გისურვებ. ძალიან სასიამოვნო საუბარიც გქონდა ჩვენ და იმედი მაქვს, რომ უკვე ფინალშიც ვიხილავთ ლელონის სკოლას ძალიან მალე ამ კონკურსის და მოდით უკვე დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, თუმცა მანამდე საინტერესოა ზოგადად გვესაუბროთ ქალბატონო ეთერ ლელონის სკოლის შესახებ. როგორც ვიცით, ეს სკოლა მხოლოდ და მხოლოდ სოფელ ლელოვანს არ ემსახურება, რომ გვითხრათ რამდენი მოსწავლე ყავთ ამ ეტაპზე და გარდა ამ კონკურსისა როგორია თქვენი საუმავლო გეგმები და რას გეგმავს სკოლა? მხოლოდ და მხოლოდ ბუნების, არამხოლოდ ბუნების დაცვის, არამედ სხვა სფეროებშიც როგორ იმუშავთ? ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ლელონის სკოლა ნამდვილად არ ემსახურება მხოლოდ ლელონის სკოლას. სკოლაში დადიან 5 სოფლიდან მომავალი ბავშვები და სკოლას ყავს ამავდროულად სხვადასხვა ამ სოფლებში აქვს დაწყებითი სკოლა, 4 წლამდე სკოლა, შემდეგ კი მოსწავლეები გადმოდიან ლელონის სკოლაში. სულ ყავს ამ ეტაპზე 150 მოსწავლე და ჩვენი სამომავლო გეგმები ნამდვილად არ შემოიფარგლება მხოლოდ გარემოს დაცვის საკითხების შესწავლით. ამ ეტაპზე ვართ კიდევ ჩართული ესეთ პროექტში, რომლის მიხედვითაც სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი ახორციელებს და მოსწავლეთა სამოქალაქო განათლებისა და ცოდნის ამაღლებაზე ზრუნავს და პლუს ამას დამატებით ზრუნავს, რომ სტუდენტებისა და სკოლის ჩართულობა განიზარდოს. სულ რამოდენიმე დღის წინ მქონდა შეხვედრა ამასთან დაკავშირებითაც და ვცდილობთ ეტაპობრივად სკოლის განვითარება მოახდინოთ უკეთესობისაკენ.
ძალიან კარგი, დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, იმისათვის რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო. მე კი ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით ჩვენს პირველი სეზონის პირველ გადაცემაში ადიგენის სოფელ ლელოვნის სკოლაზე, რომელმაც ნიკო კეცხოველის სახელობის კონკურსის პირველ ტურში პირველი ადგილი დაიკავა, ლიდერობს და იგი უკვე ემზადება ამ კონკურსის გამარჯვებისათვის და ასევე მიიღო წლის მწვანე სკოლის წოდებაც. მე წარმატებებს უსურვებ ლელოვნის სკოლას. თქვენ კი გეტყვით, რომ დარჩეთ ტალღაზე 97-სა და 5-ზე, უსმინეთ რადიო სამხრეთის კარიბჭეს, ასევე არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ ჩვენი გადაცემის ნახვა შესაძლებელია სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SKNews-ზე, უკვე ვიდეო ვერსია. მე კი მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით ახალი თემით, ახალი სტუმრებით, ბედნიერად.